მენიუ გნება. თან სად არ ამბობ, სამი კიტნოში ხარ, ხო შეცვლი? ხო და თან ვის ემსახურება? აი აბსოლუტურად სხვადასხვა მიმართულების პერსონაჟები არიან. ეს პროტოტიპი წარმოიდგინე ვინც არის და ვის ემსახურება? შენა გენაცვალე გოგონი. აი ეს ემსახურება რა. ყივა რა გაქვს, ყივა. ეს იცით ჩვენ ჩვენი ლუდი გვაქვს ჩამოსასხმელი, აქვე ვხარშავთ. ეს. ცივია, ცივი. ეს. ნუ აი ამას ემსახურება და ამათმა შეუკვეთეს ახლა ესა და ნივრისპინელი გააქვს გენაცვალე, ნივრისპინელი. ნუ გვაქვს გარჩეული მოგვიტანეთ თუ შეგიძლია და ერთი კახური ზეთის მოაყოლე რა და მჟავეს ასორტი თავისთავად. აი ახლა ამან წავიდა და მოაქეს. მოიტანა. ეს თქვენი ორი ქაბაბი, ეს 30 ხინკალი, ეს თქვენი მჟავეს აშორტი, ეს გარჩეული ნივრის წნილი და ესეც კახური ჟეთი.